ქვის ყველგან კითხულია ტექნიკა ცოტა ყავს. კარგი, გვემატება და გვემატება. რამდენი გვინდა ზუსტად რომ გაიზარდოს, რომ თქვენ დაუმაღლოთ? ალბათ ერთი ამდენი კიდევ, თქვენ ახლა 51 წელს ვსვლოთ ისე. მაგრამ მინიმუმ ერთი ამდე. ჩვენ საერთოდ ვფიქრობთ შე უახლოეს წლებში აი ესეთ რაიონებს გაუთხმაგებას. რო აი ბოლომდე ყველა ოჯახში. ეგ თქვენც ეგრევე ფიქრობთ, ხო? ეკლამეტაზე არც ერთი სახელი არ არის დარჩენილი, რომ მინიმუმ ერთი მაინც ახალი ტექნიკა. გასაგებია, მაგრამ მაინც ძალიან ცოტა გვაქვს. ჩვენ გვიდა გაუთხმაგება ასეთ რაიონებს, სადაც არის მიწის დამუშავების პერსპექტივა და ნუ ამას ამ დღეებს ვაკეთებთ ამას. რა არჩენებიც არ უნდა იყოს, თავი არის ეს. ხალხის პრობლემა არის ეს. რომ ვიცა და დაამუშავონ კარგად, შეგქონდეთ ხელმისაწვდომ ფასებში, ქონდეს ეს ყველაფერი ხელმისაწვდომას წარმოშობს, რომ სახელმწიფო შემოიტანს ტექნიკას და ესა სოფლის გამართვის ერთ-ერთი საშუალება, ბევრი ტექნიკა და ბევრი ახალი ტექნოლოგია. მე ძალიან მადლობელი ვარ თქვენი მართლა თქვენიც და თქვენიც რომ მივხედავთ ამ საარჩევნო კამპანიის არავინ ყურადღება არ მოასწრებს სოფლის მეურნეობას, იმიტომ რომ ეს არის თავი, ხე ხალხს ეს სჭირდება.